ხანით. გამოიდგინეთ, თქვენ რომ ხოლოდათ ისეთი დედამთილი, აი რომ უნდოდეს რომ დედა დამიძახეს სულ 24 საათი, მე სულ სახლში უნდა ვიყო შვილთან, მის ცოლს უნდა ვაკონტროლო, რა მოხდებოდა მაშინ? არა, ნამდვილად ფიქრობ, მანა უცნობად შვილი არის ყველანაირი შუამავალი. ბიჭიშვილი თუ კიდე დამთილზე არის საუბარი და რძავზე თუ თუ შუამავლობა ხარ, ვერ გავიგე ახლა კაცო, თუ ლაპარაკობს ირინა რა გეხვეწადი რა უმეტეს რაღაც დაასახელე ხოლმე კაცო, დროს მამრობიც ხეს წარმოადგენ იკეტებიან თავის თავში კიდე უფრო ბოდიში მოიხადე ხა დედრობით ნუ ამ აგოლაპარაკებ მამრობითებ ძალიან ალაპარაკე არ რატომ დაულაპარაკდე მე ახლა აქ მისხეთ ხა ადამიანები რომლებსაც ისინი ძალიან მომწონს თქვენი აზრი და რატომ უნდა ვილაპარაკო ანდრი ძალიან ნერვიულობ რო ხელი არ მოხვდეს ამ ლამაზ გოგოს იქნება ნუ ხომ მინდა გია რა გინდა ძალიან დიდი ფაქტორია ბოდიში მშობლებიც მშობლები მარტო შეიძლება ისეთი მამაოები მეზობლები მხოლოდ დედის და მამის გავლენა არ არის აქ არის საზოგადოების გავლენა მხდლების გავლენა მამაოების გავლენა დედაოების გავლენა მონასტრების გავლენა მთელი